Hello, Pavan Zalat, my governor, but when I say Ioannis Saidum, let's even smoke it all of it. What the Gavak Zalat has it home method with the Tawit and Goucher, it method with the Tauzet that Hovna Yodam, it's been there, it's how we get hot to enter that. Esig Modi Gavak Zalat, Shemo Queer Tepi and Males, and he wins some tight Erisapuliari and Amsignit. Done, let's go. Mi am schimbat riale beha. Ok. Natlit Mosili Epinoia Adam și Daipara. El da bautma, sada zalit aegwara iki magram, vermorskuita. Scudia di aedevnamas, magram vermischida. Deda ca si scheulism cone arse barum sheik na eponi. Epinoias, saheta da hat at Adami zalis nazili gamo irom tower madam Adamisaganda de da gazishekna nazilio da ara negnio tums ara iserogots mosemt qua negnisagan sheik now dainaha Adam makali tavis gwerdit aha natlis mosilma epinoiam saburvelika daihada romelit mas paravda da Adama bnelis. Heulebitan gamo prizl gamo prizl da savaraudet es unda ezos gamo gamoi prizla sheitsno tavi meçqile da tkva tavishi meçqile da tkva aha khortsi chemi khortsisa zvali chemi zvalisa sore damitom datoebs katsi tavis dedasa da mamas da tavis meuglestan ertad daidebs binas orni gaxtebian ertni chveni da sofia kve tsarmoigzavna rom daebrunebina mas rats mas tsakhvares sore damitom ezodeba mas sitsotskhle zoi igia deda tsotskhalta misi tsqalobit tsotskhlebis srul knil tsodnas tsal tsodebian ხოლო მე არწივად გადაქცეული შემეცნებით ხეზე ვიჯექი რომ ადამიანი ღრმა ძილისაგან წამომეყენებინა რომ ცოდნა მიმეცა მათთვის პინოია მოევლინა მათ როგორც სრულქმნილი სინათლე განანათლა მან მათი გონება და ორივემ სიშიშვლე გააცნობიერა ეპინოია თავი მე15 მოდი ეს განვიხილოთ ერთი რაღაც მინდა გამახსენდა. ესე იგი, ჩვენი და სოფია ქვე წარმოიგზავნა რომ დაიბრუნებინა რაც მას წახგვარეს. სწორედ ამიტომ ეწოდება მას სიცოცხლე, ზოი, იგია დედას ცოცხალთა. მისი წყალობით ცოცხლების სრულქმნილ ცოდნას წვდებიან. Ანუ ესე იგი, გამოდის რომ რა ჩვენი სხეული არ უნდა ვუარყოთ რა. Როგორც ესენი გვასწავლიან რომ სექსი არის ცოდვა. Არ არის ცოდვა, მეგობრებო, სექსი. სექსი კი არ არის ცოდვა, არასწორ ადამიანთან სექსი არის ცოდვა. თავი მე15. მიხვდა იალდაბაოთი რომ ადამიანები გაეშვნენ მას და დაწყევლა თავისი დედამიწა. განუჩინა ქალს რომ ქრმისთვის გადაედო თავი და ქმარს ქონოდა მასზე ძალი. ხედავ, დაგწყვეტა ამ დამპალმა იალდაბაოთმა რა. მიწაში ჩაძორები მალე შენ დამპალოშე. ქალსა და კაცს დიდად აშინებდა იალდაბაოთის რისხვა, რომელიც თავის ანგელოზებად ერთად წარდგა მათ წინაშე. გაყარა ისინი სამოთხიდან და ბნელსა და წყვდიათში შეერეკა. დაინახა მთავარმა ადამის გვერდით მდგომი ახალგაზრდა ქალი და მის სახეზე ნათლმოსილი სიცოცხლე ეპინოია ძიალებდა. უმეცრებამ შეიპყრო იალდაბაოთი, როდესაც შორს მჭრეტელ ეპინოია მიხვდა, რაც ხდებოდა თავისი მხევლები გაგზავნა ევასაგან სიცოცხლის წასაყვანად. შებილწა და შერყნა მთავარმა ევა და ქალმა ორი ვაჟი გაუჩინა მას, ელოჰიმი და იახვე. ელოჰიმს დათვის სახე ჰქონდა, იახვეს კატის. იახვე სამართლიანი იყო, ელოჰიმი უსამართლო. იახვე ცეცხლისა და ქარის განმგებელია, გამგებლად დასა, ელოჰიმი მიწისა და წყლის.
უმეცრების გამო იალდაბაოთი სახელად კაინსა და აბელს უწოდებდა მათ. უმეცრების გამო რატო? Ანუ რა უმეცრება ქონდა ისეთი, რომ აბელი და კაინი უწოდა მას. Okay, ამ დღიდან მოყოლებული პირველი მთავრის გამო სათავე დაედო აღვირახსნილ ვნებას, აი. Რა საუბრობ დიევაზე? Ქალში, რომელიც ადამს ეკუთვნოდა, მთავარმა გავშებული ვნებები ჩადო. Მისი მეშვეობით იალდაბაოთმა მრავალი გვამი შვა და მათში ცრუ სული შთაბერა. გაიგეთ ხალხნო, რაში ყოფილა საქმე. როდესაც ადამმა თავის თავში არსებული წინარე ცოდნა პროგნოზისი შეიცნო, ძეშვა და ზეციერი მდგომს სახელი უწოდა სეთი. ზეციერი მდგომის სახელი უწოდა სეთი. ამჯერად დედამაც თავისი სული წარმოგზავნა, რომელიც მისი სახე და ხატი იყო. მიწაზე უკვდავად სამეფოებიდან ჩამოსულთათვის ალაგს ამზადებდა. იალდაბაოთმა აიძულა ადამიანები დავიწყების წყალი შეესვათ, რომ არ ხსომებოდათ, საიდან იშლებ. სეთის მოდგმა კარგა ხანს არ ახსოვდა თავისი დასაბამი, მაგრამ როდესაც უხრწნელი სული წმინდა სამეფოდან ჩამოდიოდა, აიტაცებდა სეთის მოდგმითგან ვინმეს და მასში ღვთის სავსებას განამტკიცებდა. თავი მეთექვსმეტე. ვკითხე მაცხოვარს, მასწავლებელო ყოველი სული დაიმკვიდრებს წმინდა სინათლეს? მიპასუხა მან, რთულია ის, რომელზე პასუხები მიღება წადია, რომელზე პასუხების მიღება წადია, რადგან მისი შეგონება მხოლოდ მასწავლებელს, ვინ შეურყვნელ მდგომს მიეკუთვნება. ისინი, რომელზეც გარდმოვა სული სიცოცხლისა და რომელთა გამსჭვალავს სული ნებისა, გადარჩებიან და სრულ იქნებიან, ღირსეულ გახდებიან დიდებულისა და ყოველ ავისა და ბოროტისაგან განიწმინდებიან. ამიერიდან ბრაზის, ეჭვის, შურის, სურვილებისა და სიხარბის ბორკილები აყრილი იქნებიან. გვამი გააწვალებთ მხოლოდ გვამით შემოსილთ და იმ ჟამის მოლოდინი აუძგერდებათ გული, როდესაც მაღლა მყოფნი მოუწოდებენ მათ. აჰა, შეურყვნელი და ღირსეული საუკუნო სიცოცხლესა და უხრწნელ მოწოდებისა. თუ დააკვირდით, მეგობრებო, რა, აქ ისევ და ისევ გვამზე არის საუბარი და სწორედ იმ გვამზეა საუბარი, რომელ გვამსაც ჩვენ უნდა ვძლიოთ, ანუ ჩვენი ეს წუთში როგორ გამისკდა რა. აი, ისევ გვამზე ვზრუნავთ, ხო? ანუ ნახეთ, გვამზე იზრუნებენ ისინი, ვინც მესამე განზომილებაში დარჩება რა და ჩარჩება იქ დებილივით. და გული გაუსკდებათ იმ ხალხისგან, ვინც ისაუბრებს იმაზე, რომ ჰეი, ჰალო, არ არსებობს მხოლოდ გვამი, არსებობს მის მიღმა კიდევ სხვა მრავალი საინტერესო განზომილება და აჰა, შეურყვნელი და ღირსეული საუკუნო სიცოცხლესა და უხრწნელ მოწოდებისა. Ну, ისინი მიხვდებიან რა და მათზე გადმოვა ღვთის ძალი. ერთი სიტყვით, ყველაფერს მტკიცედ გავაგრძელოთ კითხვა. ყველაფერს მტკიცედ დახვდებიან და ყოველივეს ისე შეერკინებიან, თითქოს და უკანასკნელი ჟამი იყოს და საუკუნო სიცოცხლეს იღებენ. რა თქმა უნდა, მეგობრებო, ეხლა ჭკუათ ყოფილი ქრისტიანი არ დაელოდება ვიღაცის მოსვლას და სადღაცა სხვა დროს. Რამე თუ მან გააცნობიერა რა, რომ აწყოში უნდა იცხოვროს და აწყოში
შენ თუ არ იყავი მზადყოფნაში ქრისტეს შეხვედრისა, მამაზე ციერის შემოსვლისა შენში, ხო? მაშინ შენ ვერასოდეს ვერ მიაღწევ მაგას, რომ შენ ოდესმე დაიწყო ტრანსფორმაცია შენში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა რა, ეს არის აწყოს გააზრება, აწყოს გააზრება არის იყო აწდა ახლა ამ წამს, ამ წამს, ნახე წამს, წმენა საქედან მოდის, წამს ამ წამის. Ვიკითხე მასწავლებელო, წარწყდებიან ის სულები, რომლებიც ასე ვერ ცხოვრობენ, თუმც სიცოცხლის სული და ძალი გარდამოვიდა მათზე. მითხრა მაცხოვარმან, თუ სული დაეშვება მათზე, ნახე სულზე ახლა საუბარი საინტერესოა, გარდაიქმნებიან და გადარჩებიან. Ძალი თითოეულ ადამიანზე გარდამოვა. ნახეთ მეგობრებო, მე რაზეც მაქვს ხოლმე საუბარი, რა სულზე. Ჩვენ ყველა სულდგულები არ ვართ, ანუ შეიძლება ჩვენ ვარსებობთ, მაგრამ იმ სულს ვერ შევუერთდით, რომელიც სულიც უნდა დაეშვას ჩვენზე, რომელზეც ვამბობ, რომ ჩვენ ყველა ერთინი ვართ, თუ მასში გავერთიანდით. Ძალი თითოეული ადამიანზე გარდამოვა, რადგან მის გარეშე ვერავინ იცოცხლებს, ხოლო დაბადების შემდეგ თუ გაღვივდება სიცოცხლის სული და ძალი შეუდგება მას, აღავსებს მას, ვეღარავინ შეძლებს აცდუნოს ავი საქმით, ხოლო ის ხალხი, ვისაც გარდამოვიდა ცრუ სული, შემცდარია და გზიდან წასული. დავეკითხე მასწავლებელო, სად მიდის სული, რომელსაც იგი დატოვებს ხორცს, როდესაც იგი დატოვებს ხორცს? მითხრა მაცხოვარმა, ძლიერია სული, რომელშიც უფრო მეტი ძალი დგას, ვიდრე წარწმენდილი სული, რადგან ძალი ბოროტის განეშორება და უხრწნელებასთან შერწყმით გადარჩება და საუკუნო მოსვენებას ჰპოვებს. კიდევ ერთხელ წავიკითხო, ნახე. მითხრა მაცხოვარმა, ძლიერია სული, რომელშიც უფრო მეტი ძალი დგას, ვიდრე წარწმენდილი სული, რადგან ძალი ბოროტს განეშორება და უხრწნელებასთან შერწყმით გადარჩება და საუკუნო მოსვენებას ჰპოვებს. ანუ ესე იგი, სული იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, როგორც ძალი ადამიანს, რომელიც მიეცა ძალი. ჯან, რომელსაც თამარის და დავითის მოჭრილ მონეტაზე ვხედავთ, ჯან დაყოლებული აქვს, ხო? ძალი არის ჯანი, ხო? ნახეთ, კითხე. მასწავლებო, რომ რა ბედი ელით სულებს იმ ხალხისას, რომლებმაც ვერ შეიძლება ვისგან გამოვიდნენ? მითხრა, ასეთ ხალხებში ძლავრობს წარწმენდილი სული და დაკარგულნი არიან ისინი. წარწმენდილი მძიმე უღელს, წარწმენდილნი მძიმე უღელს ადგამს სულს. წარწმენდილი მძიმე უღელს ადგამს სულს. ბოროტისკენ მიაქანებს და დავიწყების ბორკილს ადებს მას. აი ხედავთ მეგობრებო, სულ ამას ვამბობ რა. ჩვენ უნდა გავიხსენოთ დასაბამიდან დღემდე რა ხდებოდა, რომ არ ვიყოთ დავიწყების ბორკილებით შეკრული, ხვდებით? როდესაც სული სხეულს დატოვებს, ეხლა ვიღაცა მეტყვის, რომ ეს გნოსტიკური სახარება არ არის კანონიკურია, შენი დედავატირე ვინც მაგას ამბობს, აბა მაშინ რა გამიმხილა მე სულმა, რომ ვეთანხმები? იალდაბაოთის შობილ მთავრებს გადაეცემა. მოიცა, წავიკითხოთ. როდესაც სული სხეულს დატოვებს, იალდაბაოთის შობილ მთავრებს გადაეცემა. ხვდებით, ვის გადაეცემა? ბორკილს დაადებენ და ციხეში ჩააგდებენ. მის ირგვლივ ივლიან მანამდე, ვიდრე დავიწყებიდან არ გამოიღვიძებს და ცოდნას არ მოიხვეჭს. აჰა. მხოლოდ ასე შეიქმნება სრულიად და გადარჩება. კითხე მასწავლებელო, როგორ შეუძლია სულს იქცეს ღრმად და დაუბრუნდეს დედის წიაღს? გაიხარა ეს, რომ ვკითხე და მითხრა ასე. კურთხეულ ხარ შენ, რადგან შეგიცნია, ასეთი სული იმას მიხვება, ვისშიც სიცოცხლის სული დგას. არ მიენდობა იგი ხორცს. უთხარ მასწავლებელო, სად მიდის სული იმ ხალხისა, ვინც ცოდნა ჰქონდა, მაგრამ მას არ გაჰყვა? ეს მწიგნობრებზე ალბათ საუბარი აქვს. ცოტა უნდა ჩავრთო გათბობა, იმიტომ რომ შემცივდა მეგობრებო. აჰა. შემცივდა, სურდა მაგ. ვკითხე მასწავლებელო, საიდან მოვა? ხო.
Mitra imalag tsaiqvanen sadats ubedurebis angelozebi midian, sadats ar aris mosvenება და შენანება. Ჩაკეტავენ უხილველ სულის მგმობელსა და კრეხელ და საუკუნო ნახე, ჩაკეტავენ უხილველ სულის მგმობელსა და მკრეხელს და საუკუნო წამებით აწამებენ. Ვკითხე, მასწავლებელო, საიდან მოვიდა წარწმენდილი სული? Მიპასუხა, დედმამა მოწყალია სული წმინდა, რომელიც ყოველ მხრივ შემბრალებელია და სიკეთის მოქმედი. Განეფინა იგი სრულქმნილ მოდგმაში და ადამიანებში ჩათესა თავის სინათლე. Როდესაც გააცნობიერა პირველმა მთავარმა, რომ ეს ადამიანები მასზე მაღლა იდგნენ და ფიქრის უნარით იგი დაჯაბნეს. Მოინდომა მათგან ამის წაგვრა, თუმცა ვერ ხვდებოდა, რომ მათი აღმატების გამო მათგან ვერაფერს ვერ წაიღებდა. Ვერ გავიგე. Მოდი წავიკითხოთ ახლიდან. Მიპასუხა, დედმამა მოწყალეა სული წმინდა, რომელიც ყოველ მხრივ შემბრალებელია და სიკეთის მოქმედი. Განეფინა იგი სრულქმნილ მოდგმაში და ადამიანებში ჩათესა თავისი სინათლე. Როდესაც გააცნობიერა პირველმა მთავარმა, რომ ეს ადამიანები მასზე მაღლა იდგნენ და ფიქრის უნარით იგი დაჯაბნეს, მოინდომა მათგან ამის წაგვრა. Ანუ რომ ვინ გააცნობიერა პირველმა მთავარმა. Აჰა, აქ შემოდის უკვე პირველი მთავარი. პირველი მთავარი იალდაბაოთია. Ara, იალდაბაოთი არ არის, ჩვენ ხომ ნახეთ პირველი მთავარი ვინ არის. Მოიცა გადავამოწმოთ კიდე ვინ არის პირველი მთავარი. Პირველი არის ადამიანი. Უხ. Პირველი ადამიანი, აჰა, მამის სამეფოს ხუთი მხარე, ეს სამეფოს ხუთი მხარეა. მთავარი რომელია? Უნდა ამოვიწეროთ ხოლმე რა. გავაგრძელებ ახლა. Მოკლედ ის ხო არის, თავიდან ხო არის ჩამოთვლილი ხუთი მთავარი და ეს მთავარი არის სწორედ ის, ვიზეც არის საუბარი, რომ გააცნობიერა მთავარმა. Let's go, წავედით, წავიკითხეთ ახლა ჩვენ. Პირველმა მთავარმა უნდა გავიგოთ ვინ არის ეს პირველი მთავარი და ესე იგი მან წაართვა ადამიანებს ფიქრის უნარი. Ხო ვიცით კი, წინა ვიდეოში ვახსენეთ ჩვენ ვინც წაართვა ფიქრის უნარი ადამიანებს. Თავის თავრებთან, რომელიც ზალნი არიან გეგმა დასახა. Ერთად იმრუშეს სოფიასთან და მუხთალი ბედი შვეს. Სწორედ ამიტომაა ბედი ცვალებადი, რომ მისი შექმნილი ძალები არამდგრადნი არიან. Აც უკვე ღმერთებზე, ანგელოზებზე, დემონებსა და ყველა სხვა არსებებზე ძლიერია ბედი, რადგან მისგან გამოედინება ყველა უსამართლობა. Აჰა, ნახეთ. Ბედის წერაო რო იძახიან. Ბედის წერა არ არსებობს, მეგობრებო. Არსებობს კანონზომიერება. უკანონობა და სიძვა, მონური მორჩილება, ყველა სიყრუე და დავიწყება, უმეცრება და სიმძიმილი, მძიმე ცოდვები და დიდი შიშები. ამათმა დააბრმავეს ყველა ქმნილება, რომ მათ არ შეეცნოთ ღმერთი მათთან მყოფი. ხედავთ? Აჰა. რა უნდა გავნდევნოთ ჩვენგან, ესე იგი? უსამართლობა, უკანონობა, სიძვა, მონური მორჩილება, ყველა სიყრუე და დავიწყება. Აჰა. Აჰა, რა სიყრუეს მთხოვენ ხალხი, რომ ყრუ და მონა ვიყო, მაგრამ უკაცრავად რა, არ მინდა ეს სიყრუე და ეს სიმონე და თქვენ იყავით თუ კიდე სიყრუეში და მონობაში. Მე ვამხელ რა უსამართლობას და ყოველგვარ უკანონობას. ამათმა დააბრმავეს ყველა ქმნილება,
Romat არ შეეცნოთ ღმერთი მათთან ყოფი. Მონურმა მორჩილებამ და დავიწყებამ მადლმა და დავიწყებამ დამალა მათი ცოდვები. Სივრცემ, დრომ, ჟამმა და ბედმა შებორკა იგი და ბატონობს მათზე. Იუჰუ! Იუჰუ! Აი, აწრა გეუბნებით რა. Ხომ გითხარით, რომ დრო უნდა გავარღვიოთ მეთქი? Მე კი გითხარით, სული ამბობს რა, დრო უნდა გავარღვიოთ, მეგობრებო, რომ ჩვენ შეუერთდეთ ღმერთს. Ჩვენ თუ დრო არ გავარღვიეთ, ვიქნებით როგორც წერია რა. Ვინც ამ გნოსტიკურ სახარებაში ვერ ერკვევა და არ იცით, მაგარი მონობაში ხართ თურმე რა. Სივრცემ, დრომ, ჟამმა და ბედმა, აი ეს ოთხი თუ არ გავარღვიეთ, ხო, ვიქნებით შებორკილი. Შებორკა იგი და ბატონობს მათზე, ჩვენზე ბატონობს. Სივრცე, დრო, ჟამი და ბედი. Აი ეს არის ოთხი რამ, რაც უნდა გავარღვიოთ. Იმ ყველაფრის გამო, რაც მას დაემართა, სინანულმა შეიპყრო მთავარი. Კვლავ დაიწყო გეგმა, რომ ადამიანებისთვის წარღვნა მოევლინა ნათელმოსილმა ეპინოიამ. გააფრთხილა მოსე. Მოსემ ადამიანთა მოდგმას შეატყობინა, მაგრამ არც ერთი მისგან შორს მყოფელი არ უსმენდა მას. კიდობან შეაფარა თავი ნოემ, მისმა ოჯახმა და მრავალმა ხალხმა შეურყვნელ მოდგმათაგან. ვინ არ უსმენდაო, მოიცა? Მოსემ ადამიანთა მოდგმას შეატყობინა, მაგრამ არც ერთი მისგან შორს მყოფელი არ უსმენდა მას. კიდობან შეაფარა თავი ნოემ, მისმა ოჯახმა და მრავალმა ხალხმა შეურყვნელ მოდგმათაგან. შევიდნენ მასში და ნადღრუბელში დაიმალნენ. ვაუ, ესე იგი აღმოჩნდა, რომ შეურყვნელი მოდგმათაგან, ну ეხა ეს ხო ვიცოდით, ისედაც არის აკაც ნახსენები. იცნობდა ნოე თავის ამაღლებულობას, მასთან იყო სხივმოსილი იგი, რომელმაც ნათელი მოხმინა მაშინ, როდესაც პირველმა მთავარმა დედამიწა წყუდიაც დასწირა. იცი რა არის, მეგობრებო, აქ საინტერესო რაღაც ახსენეს რა. ღრუბელში დაიმალაო რა. Grubelși daimalneno. Xtebi trashia sakme. Kidobani tsqalze ki tivtivdeba grubelși daimala. Tamar ak minda gitkhra ra gagadze, tamar gagadze. Martali qopil khar shen rotsa ambobdi moprindao kidobanio da ara motsurdao. No es kidobani ar iqo megobrebo, chounebrivi kidobani es iqo. Ragatsa ai khal chveraseds vuzodebt utskhoplanetelebis khomalts. Ai eseti ragats iqo, romelis grubelshi sheimala. Ak upravdes is verts tsarmoidgenda ekha adamiani, romelis ar romesats ar gaego am utskhoplanetelta khomaldebis mier, rom Noe ანუ ნოე აშენებდა ესეთ კიდობანს, მაგრამ აი ეგ საინტერესო რამეა რა. თუ იცით თამარ გაგაძე, არქივი ქვია ფეისბუქზე მის გვერდს, იქ პოსტავს ხოლმე. პირველმა მთავარმა თავის ძალებთან ერთად გეგმა დასახა, წარგზავნა თავისი ანგელოზები ადამიანთა ასულებთან, რომ მათ შორის თავისი შთამომავლობა განეფინა. Თავდაპირველად არაფერი გამოუვიდეთ და როდესაც ამას მიხვდნენ, სხვა გეგმის შეთხვსას შეუდგნენ. ადამიანებში ყოფის სულის სასწუნებლად შექმნეს წარწმენილი სული. ანგელოზებმა სახე შეიცვალეს და დაემსგავსნენ ასულთა მეწყვილეებს. აცდუნეს ისინი და აღავსნენ წყვდიადის სულით. აღავსეს წყვდიადის სული. ანგელოზებმა სახე შეიცვალეს და დაემსგავსნენ ასულთა მეწყვილეებს. А, ხედავ რა შეასაქმე. ენოქის წიგნისა დამოვარდა, ხედავთ. ისე იგი სახე ანგელოზებმა სახე შეიცვალეს და დაემსგავსნენ ასულთა მეწყვილეებს. Ჩვენ გვაქვს აქ დაცემულ ანგელოზებზე საუბარი, რომელიც ხვდებიან ენოქის წიგში პირველივე თავიდან რა. ვაუ. Მოუტანეს ოქრო, ვერცხლის, პილენძი, ფოლადი, სხვადასხვა მეტალი და მრავალი საჩუქარი. Ადამიანებს, რომლებიც მიყვებოდნენ მათ,
გადაახვევინეს გზიდან. Ასე დაიხოცნენ ეს ადამიანები, რომ ცხოვრებაში ნეტარება ვერ იგებეს და ვერ შეიძლება ჭეშმარიტება და ვერ ჭეშმარიტების ღმერთი. Ამგვარად მთელი ეს მოდგმა საუკუნოდ ტყვეა. Წაიყვანეს ანგელოზებმა ქალები და თავიანთი წყვდიან ისაგან თავიანთი სულის მსგავსი შვილები შვეს. Წარწმენდით წარწმენდილებს სამარადისოდ დაუხშვეს გონება. Თავი მეჩვიდმეტე. Მე სრულყოფილმა ეპინოიამ თავი ჩემი ჩემს სამომავლობაში ცხად ვყავ. პირველთაგან ვარსებობდა ყოველ გზაში ვარ განფენილი. Მე ვარ უხვის სინათლე, მე ვარ სავსების შემხსნელებელი. Სავსების შემხსნელებელი. წყვდიადის საუფლოში ჩავედი და მანამდე ვიარე, ვიდრე სატუსაღოს არ მივახციე. Შეიძლება წიაღი ქაოსისა და მათი ბოროტისაგან დაფარულის ისინი ვერ ამცნობდნენ. მეორედ ჩავედი ბნელს. Sinatlis mkvidrtagan movedi me savsebits shemkhsenebeli chemi sakmis aghsasrulebdat chevedi tsqdiadis gulshi da davdek kvesknelis tsiaghs sheidzra tsiaghi kaosisa da mas shemdgom maret tavze cham moengra მესამეც ჩავედი ბნელში, რადგან სინათლე ვარ მდგომ სინათლეში. Მე ვარ სავსებით შემხსენებელი, სავსების შემხსენებელი. ესე მივდივარ წყვდიადის გულის და ქვესკნელის წიაღს. Თავრების საუფლოს ბოლოს მოსაღებად და მათი სატუსაღოდ დასანგრევად, რომელიც სხეულია სინათლის რომელიც შეეულია სინათლით გავიბადრეს სახე. Თავრების საუფლოს ბოლოს მოსაღებად ჩამოვიდა ეპინოია სრულყოფილმა სინათლემ, რომელიც ჩამოვიდა ამ სიბნელის დასანგრევად სინათლის და სინათლით გაიბადრა. ვთქვი, ანუ თქვა მან, ვინც გაიგონებს ადგეს ღრმა ძილიდან. Აჰა, სტირის ვიღაც ცრემლებს აღვრის, სიმწრის ცრემლებს ღვრის და ამბობს, ვინ იხმობს ჩემს სახელს, ჩემს სატუსაღოში, ნუგეშინის მცემელად საიდან მოსულა იმედი? ვუთხარ, მე ვარ წმინდა სინათლე, მე ვარ უბიწო სული, რომელიც აღგამაღლებს. აღდეგ და დაიმახსოვრე, რაც მოისმინე, ეძებე ფესვი შენი, რომელიც მე ვარ. სინათლე, მეგობრებო, სინათლე უნდა ვეძებოთ. დაიცავ თავი საზრდელ ანგელოსთაგან, ქაოსის დემონებისაგან, რომლებსაც შენი წარწყმენ და სწადიად. უფრთხილდით ღრმა ძილს, მახეს, რომელიც უფსკრუში შთანგთქავს. იმიერიდან სიკვდილის მასზე ძალი რომ არ ჰქონდა, ავდექი და მნათი წყლის ხუთი ბეჭდით დავბეჭდე ეს ადამიანი. თავი მეთვრამეტე. აჰა, სრულყოფილ სამეფოში ასვლა იხილე. მეტი აღარ მაქვს სათქმელი შენთვის. სულიერ მეგობართა შორის გასაზიარებლად გიამბე ყოველივე. აჰა, საიდუმლო შეურყნელ მოდგმისა. ეს არის სეთის მოდგმა, მეგობრებო, შეურყნელი მოდგმა. ეს არის ნაუბარი მაცხოვრისაგან, რომელიც იოანეს აუწყა. თქვა მან, წეულია იგი, ვინც ყოველივე ეს ან საჩუქრებში, ან საჭმელში, ან სასმელში, ან სამოსელში, ან რაიმე სხვაში გაცვალოს. ვაუ. აჰა, ეს არის მოცლმოყვარეობა, რომელსაც ახლა ახსენებს. ეს არის საჩუქრებში არის ის პატივმოყვარეობა და ვერცხლმოყვარეობა, ან სასმელში კიდე დამოკიდებულება ღვინოზე, ან სამოსელში, ეს არის, რა თქმა უნდა, ესეც პატივმოყვარეობაში შედის, ან რაიმე სხვაში გაცვალოს. აი, ეს არის
რაც აქ არის ნახსენები, მეგობრებო. ყოველივე იოანე საიდუმლოდ ეუწყა და ამის შემდეგ მას ხოვარი გაუჩინარდა. წავიდა იოანე დანარჩენ მოწაფეებთან და აუწყა რაც მაცხოვრისაგან ისმინა. იესო მირონცხებული ამინ. Და შემდეგ იწყება იაკობის საიდუმლო წიგნი. Მოდი განვიხილოთ რა გავიგეთ აქედან რა. Ჩემი აზრით, რაც გამოვიტანე ხოლმე მე აქედან, არის ის, რომ ის ყოველად პირველ ქმნილები, რომლებსაც აქვთ ძალაუფლება ღმერთისგან მინიჭებული, ეს არიან იალდაბაოთი, იალდაბაოთი თავისი იმ ნიჭებით, რაც მიანიჭა ხო მან ღმერთმა, ნუ სოფიამ პრინციპში. Sofia, Sofia's kmili ari, Sofia aris umaglesi goni, icit ra. Umaglesma gonma mianicha ialdabaots es tavisi shinagani rats konda gada gadasamas memkvidreobit, tumtsa ialdabaoti ariqo kmileba romelits romelits mamas aghiarebda, mama anu pirvel kmnis პირველ ქმნილი არ არის იალდაბაოთი, მაგრამ თვითონ იალდაბაოთმა ვერ დაინახა დაუსაბამო ღმერთი მამაზე ციერი, რომელზეც ქრისტეს აქვს საუბარი. Და როდესაც იალდაბაოთმა ვერ დაინახა ვერც ღმერთი, ეგონა რომ დედამისის ქმნილებაა და მე ვარ ღმერთიო, თქვა რა, იმიტომ რომ მე ვარ ერთადერთი ღმერთიო და ის შობს მერე იახვეს. იახვესაც და იმასაც რა ქვია, მეორეს რა ერქვა. Მოკლედ ბოროტებას და იმას სიკეთეს. Კაინს და აბელს. ერთი სიტყვით მაგარ შარში ვართ რა. რატო ვართ იცი მაგარ შარში? ჩვენ ვერ დავინახეთ სინათლე, რომელიც მოვიდა ქრისტეს სახით. მე არ მინდა ახლა რა იმას მივაწერო, რომ მაგალითად ადამიანები უნდა დავყოთ ქრისტიანებად და არა ქრისტიანებად, რადგან ქრისტე მოვიდა და სინათლე არის ქრისტე, ხო? სიტყვა ძე, ანუ დაუსაბამოს ძე არის ის, რომ სიტყვაში გამოვლინდა ჩვენამდე მოვიდა და სინათლე მოიტანა დედამიწაზე. ეს სინათლე, მეგობრებო, 2000 წლის წინ იყო, ხო? რა სულ რაღაც 2000 წლის წინ და ეხა ჩვენ ხო გითხრა აგერ წერია, რომ დრო და ჟამი უნდა გავარღვიოთ. Dro, ჟამი, სივრცე და მატერია უნდა გავარღვიოთ. Ჩვენ თუ გავარღვებთ ამას, ჩვენ ვიხსნით ჩვენ თავს ბორკილებისგან. ეხლა რას ნიშნავს ეს დრო, ჟამის და სივრცის გარღვევა? მაგას ვამბობთ და საუბრობ ამდენი ხანი. Რას ნიშნავს, მეგობრებო, და ჩვენი ფიქრი, რაც მის ადამიანს, ხო, ადამს ხო ქონდა ფიქრი და იალდაბაოთ შეშურდა მაგის, რომ ადამიანს ფიქრი შეეძლო. Ფიქრი რას ნიშნავს, მეგობრებო? რა აი ამ ფიქრმა თუ არ გაარღვია ეს სივრცე, ჟამი, დრო და მატერია, მაშინ ვერ შეუერთდება ღმერთს, ვერ იხსნის თავს ბორკილებისგან და რას ნიშნავს ეხლა ფიქრის მეშვეობით? უბრალოდ ადგე და დაუშვა ის, რომ არსებობს დაუსაბამ, ნუ ყველაფერი არსებობს აბსოლუტურად, რაც კი სიტყვის მიერ არის შექმნილი, რაც კი ფანტაზიაში არსებულია, ის არსებულია, მეგობრებო. ამიტომ ისინი არ არიან რაღაცა ილუზიებს რო უწოდებთ, არამედ ისინი არსებულები არიან, რადგან ისინი უკვე არსებობენ თუნდაც ილუზიაში, რადგან ილუზიაც და ფიქრიც არის დაუსაბამოს ნაწილი, ხვდებით? Და რადგან დაუსაბამოს ნაწილია, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ფიქრის მეშვეობით გავარღვევთ სივრცეს, დროს, ჟამს და ყველაფერს და შეუერთებით ღმერთს. რასაც ესე ებრძვის მთელი ფსიქოლოგია, მთელი მედიცინა, მთელი ყველაფერი რა, როგორც მე მივხვდი, იმიტომ რომ ფსიქოლოგებს გონიათ, რომ უნდა დაყონ ესა თუ ის მოსაზრება, ამა და სახელები უწოდონ მათ და მერე ან აღიარონ შიზოფრენად, ან არ აღიარონ შიზოფრენად, აი ესეთი რაღაცეებია. Ნუ ადამიანი, რომელიც სივრცეს და დროს არღვევს, შიზოფრენს უწოდებენ, წარმოიდგინეთ რა, ნეგატიურ ჭრილში უყურებენ. როცა გეუბნება პირდაპირ გნოსტიკური სახარება, რომ შვილ გაარღვიე ეს შენი ბატერიები, დროც და ყველანაირი ჟამი რა, ეს შენი წარმოდგენა იმაზე, რომ მარტო ეხლა დაიბადე და გარდაიცვლები და მარტო ეს არის სიცოცხლე, შვილო, დაუსაბამოდან აქამდე უნდა აღიქვა შენ, თუ გინდა რომ გაარღვიო დრო, ჟამი და შეუერთდე ღმერთს.
Hoda, amas astavlis Khriste Ioanes. Ioanes, romelic, misi moțapi aris, ყველაზე საყვარელი moțapia, da. Წარმოიდგინე, ადამიანები რომლებიც დაჯდნენ ის წმინდა ბრჭყალებში, წმინდა მამები და გადაგვიწყვიტეს ჩვენ, რომ ეს არ უნდა წავიკითხოთ ჩვენ თურმე რა. Ამხელა სიბრძნე ამაში დევს და თურმე ეს არ უნდა წავიკითხოთ. Ეს არ არის კანონიკური თურმე. Აბა ვინ ჩემი ფეხებია კანონიკური, საიდან ადგენთ რომ კანონიკურია რამე? Შვილო, გითხრათ ქრისტემ რა, არც ერთი ასობგერა არ ამოაკლოთო და არც ერთი სიტყვა არ ამოაკლოთო იმას, რაზეც თუ პავლეს ჰქონდა გამოცხადება და იმ პავლეს გამოცხადების წერილების წაკითხვის უფლება გქონდა, იოანეს რო გამოცხადება ჰქონდა, იმის უფლება რატო არ გვაქვს ერთი მითხარ, რომელი წმინდა მამა ხარ ქრისტეზე უფრო წმინდა რომ ეს გადაწყვიტე შენ და გადაგვიწყვიტე ჩვენ. Ha, მითხარი ერთი რა და გითხარით რა, არ არის დაფარული რო არ გაცხადდეს შვილო, რაც არ უნდა დამალოთ და მალოთ მაინც გაცხადდება. ქრისტეს ვერ გადაახტებით რა, ვერც ერთი წმინდა მამა ვერ გადაახტებით ქრისტეს. Თუ გინდათ გეწოდოთ, აჰა რა გეწოდოთ წმინდა სულ ერთია რაც გინდა ის გეწოდოთ, მაგრამ ქრისტეზე უფრო წმინდა ვერ იქნებით და ვერ გადაახტებით მეთქი გეუბნებით რა, ვერც ერთი ახლა აწმყოფაში წმინდა თუ წარსულ დროში წმინდა. Ვერც ერთი მამა რომელმაც გადაგვიწყვიტეთ რომ ჩვენ ესე იგი არ გვაქვს უფლება იმ წიგნების წაკითხვის რასაც თქვენ ჩათვლით რომ არ გვაქვს მაგის უფლება ხო თქვენ ვინ მოგცათ მაგის უფლება ხალხო ვინ მოგცათ ნებისმიერ წმინდა მამას გესაუბრებით ყველა დროში რა გარდაცვლილს თუ გარდაუცვლელს ვინ მოგცათ მაგის უფლება რომ თქვენ ქრისტეს სიტყვას გადაუხვიეთ რა მე თუ მეუბნება ქრისტე იოანეს პირით რომ ეს და ეს არსებობს შენ რა უფლებით მიკრძალავ რომ ეს გავიგო და იყვიან მე ის არის ეს კანონიკური რა გამაგიჟა ეხლა ამ წიგნმა ნახე რამხელა სინათლე შემოიტანა ჩემში და რამხელა გონება გამიხსნა გამაგიჟა მე მაგან მონობიდან მიხსნა არ გინდა რომ მონობიდან გამოვიდე ხო შე ბანძო შენა Banzi sulis წარმომადგენელო ვინ წმინდას უწოდებს შენ თავს და მიკრძალავს იესოს ქრისტეს სიტყვის წაკითხვას. Კიდევ ერთხელ გიმეორებთ რა, რაც დაწერილა ყველაფერი მხოლოდ სულიწმინდის ძალით დაწერილა. სულიწმინდა აძლევს ყველაფერს იმის ძალას რომ რამე გააკეთოს. ბოროტების ძალით არაფერი არ იწერება, რო იცოდეთ რა. Ამიტომ ყველა ნაწერი წმინდა მამებო, ჰე, თქვენ გამოფხიზლით წმინდანებს რო უწოდებთ თქვენ თავს. ყველა ნაწერი სული წმინდას ეკუთვნის რო იცოდეთ რა და ნუ ართმევთ სული წმინდას თავის რაღაცეებს. Ნუ აკანინებთ სული წმინდას მაგით. გამოყარეთ ეგ თქვენი ნაწარმოებები რაც კი არსებობს და ზედრო აზიხართ მათ. თქვენ არ გამოყრით, აგერ ჩემი პირიდან გამოაყრევინებს ღმერთი. Suli țmintas. Diah? Când tu ar gamocrit. Ho, tu era gaiget. Ho, bolo și rogurdam tarda. Nu, borkile bidan ihsnit. Tawev, sugar, hoev, scola zemnișnolovanie, Ioanes, saidum la ceril și ro. Ჩვენ როგორ უნდა ვიხსნათ თავი ბოროტებისგან რა. Აი ეს არის მნიშვნელოვანი. Მე ეს გავიგე მეგობრებო. Თქვენ შეიძლება კიდე სხვა რამეებიც გაიგეთ და გამიზიარეთ თქვენ რა გაიგეთ კიდე. Ან ვინც ვისაც საკითხული გაქვს და სხვა რაღაცეებიც მიხვდით ამ წიგნიდან გამიზიარეთ, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს გავზრდით მხოლოდ ესე ერთმანეთის მიმართ გაზიარებით. Თუ ჩვენ ქრისტეს არ ვეზიარეთ, ის პურს და ღვინოს რო გიდებენ მაგ პირში არაფერს არ გიშველის. Ეგ არის მესამე განზომილების ჩარჩებით მაგ მესამე განზომილებაში, რასაც გეუბნება აგერ ქრისტე რო გაარღვიეთო რა ეგ დრო, ჟამი და მატერიაო. Ჩარჩებით მაგ მატერიალურ წარმოდგენაში, რომ თურმე ის პირში რო გიჩხერენ იმ კოვს, ღვინოს და პურს, ის გაგანათლებთ თურმე რა. რა გაგანათლებთ, შვილო? იცი რა გაგანათლებთ თქვენ? იესო ქრისტესთან ჭეშმარიტი ზიარება გაგანათლებთ. ეძებეთ იესო ქრისტე ჭეშმარიტად და არა პურში და ღვინოში, იქ იმაში რა ქვია, ეკლესიებში რო ჩხიბაობით რაღაცებს აკეთებენ. Ritualeps ro gitareben ik da mere Ieso Kristes siskhsa da khorts klaven da mere gaçmeven. Ramdenjer unda daklat es Ieso Kriste da shechamot erti gavi gamagebinet. Mo da dakles uke Ieso Kriste da ag isa rakuia
აღდგა იესო ქრისტე. Არ არის მკვდარი, აღარ გჭირდება მისი დაკვლა, ხალხო. Ეხლა ჩვენ გჭირდება მისი ზიარება, მასთან ზიარება. Მასთან ზიარება კიდე ხდება მხოლოდ ფიქრით. Იმიტომ რომ ფიქრი იყო პირველი, აგერ წერია, გიწერია რა. Ფიქრია ის, რისიც შეშურდა იალდაბაოც ადამის. ადამიანს აქვს ფიქრის უნარი. იალდაბაოც არა აქვს ფიქრის უნარი. Ის არის ამბიციური. Ის მიყვება თავის ამბიციებს, რომ მე ვარ და ეგოა. Მე ვარ, ვინცა ვარო რა. ესე თქვა, ნუ დასაბამი ესე იგი თავისთავი დაუსაბამოდ აღიარა. ხვდები? Და წერია ამ წიგში, რომ დაუსაბამოს არ სჭირდება არც არავის აღიარება, არც სახელი და არც კიდე დრო. Არ სჭირდება. Da, მაგიალდაბაოც დასჭირდა, იმიტომ რომ მე ვარ ვინც ვარო და მე მაგიარებს ყველაო და მე მეთაყვანებითო ესე განგვიცხადა მაგ დებილმა იალდაბაოთმა და არიცოდა რაქნას, მაგანაც არიცოდა ცოდოა. ვაპატიოთ. Ხო და სინათლე მოუშვა ღმერთმა, ჩამოუშვა ღმერთმა სინათლე თავისი სხივი და გვასწავლა რომ იალდაბაოთი კი არ არის თქვენი ღმერთი ახლა ის ილია რო ეთაყვანება, არამედ мама ღმერთია, რომელიც დგას ზეცად. Და ის არის ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი. Კარგით, მეგობრებო, ესე გავიგე, მე ყველაფერი ძალიან კარგია, თუ ხშირა წავიკითხე, დავიწყებული მქონდა თითქმის უკვე რა. Კარგი ვქენი, რომ ეხლა თქვენთან ერთად კიდე წავიკითხე და გამახსენ და ბევრი რა. Დიდება უფალს. დაუსაბამოს და უსახელოს, რომელიც ზეცაძე მჯდომია და ჩვენი мама უწმინდესი და უნეტარესი ისაა. Აბა წავედი ახლა მე შემცივ და აქ მანქანაში ვარ, იმიტომ რომ ბავშვები არ მაცლიან სახლში, ყვირიან, წივიან, რაღაცა ესა და ის და ხო ეხლა იმათ მინდა პასუხი გავცე. მიხედე ბავშვებს რომ მეუბნებიან რა. შენ კიდე მიხედე იესო ქრისტე რას გეუბნება? გეუბნება რომ თუ არ დააგდებ ბავშვებს, ქმარ, ცოლს, ძმას, დედას, მამას და არ შემომიერთდები მე, ვერ გიხილავო, ვერ მიხილავო, ვერ შეხვალ სასუფეველშიო და ვინც მეუბნებით ხოლმე რომ ბავშვებს მიხედეო, მე გეუბნებით მიხედეთ იესო ქრისტეს სიტყვებს. გაიგეთ და მოусმინეთ. წავედი, გისურვებთ ბედნიერ დღეს.